მუნი არის კანის ინფექციური დაავადება, რომელსაც იწვევს პარაზიტი, ეგრეთ წოდებული მუნის ტკიპა. ეს არის მიკროსკოპული არსება, რომელიც ბუდობს კანში. მუნის ძირითადი დამახასიათებელი ნიშანი არის ძლიერი ქავილი, განსაკუთრებით ღამით. მას ახასიათებს წვრილი ბუშტუკოვანი გამონაყარი ქავილით. გამონაყარი შეიძლება შეგვხვდეს თითებზე, საჯდომზე, მუცელზე, სხეულის სხვადასხვა ნაწილებზე. მუნის ტკიპა გარეთ სძლევს 24-48 საათის განმავლობაში. იგი შეიძლება გადავიდეს საერთო პირსახოცით, ტანსაცმლით, საწოლით, შეხებით კანზე, ძირითადად კონტაქტით. დაავადება მარტივად ვრცელდება ბავშვებში და ხანდაზმულებში. რადგან მუნს ახასიათებს ძლიერი ქავილი, უნდა ვეცადოთ, რომ ქავილით არ დავიზიანოთ კანის ზედაპირი. ხშირად ვიბანოთ თბილი საპნიანი წყლით, მივმართოთ აუცილებლად სპეციალისტს და მივიღოთ მისი რეკომენდაციები. მნიშვნელოვანია პირადი ჰიგიენის და გარემოს სისუფთავის დაცვა. დავიბანოთ ხელები ხშირად თბილი საპნიანი წყლით, გამოვიყენოთ ერთჯერადი ხელსახოცი ან პირადი პირსახოცი. ყოველ მეორე დღეს შევცვალოთ თეთრეული ნივთები, დავამუშაოთ სპეციალური სადეზინფექციო ხსნარით.